ზათყოფნა სრულიად სამინისტროდან, რომ ძალიან მკაცრად გაიცეს პასუხი და მოითხოვოს პასუხი კომპანიას და მნიშვნელობა არ აქვს, რომელ კომპანიაზეა საუბარი და რომელ რეგიონში მოქმედებს, ყველა ვინც გარემოს დაცვით საკითხებს უგულებელყოფს და ზიანს აყენებს გარემოს. ბატონი გია, ქალბატონი სოფო, ბატონი გოგი, ქალბატონი თინა, შემდეგ ბატონი სერგო. კარგია, რომ აქესრებიან ის ხალხი, რომელიც გარკვეულ პასუხისგებლობას ატარებენ იმ პრობლემებთან დაკავშირებით, რომელიც იქ ხდებოდა. კარგია, რომ ვაშაძეც შემოგვესწრო, იმიტომ რომ იუსტიციის მინისტრის მოადგილე იყო მაშინ, როდესაც ის კანონი იქნა მიღებული ანტიკონსტიტუციური სპეციალურის და კარგი იქნება თუ გვეტყვის, როგორ მოახერხა იუსტიციის სამინისტრო ანტიკონსტიტუციური კანონის გაშვება საერთოდ. ხო არა, მინისტრის მოადგილე რა არის, სასაცილოა ესა? ხო ხო, ბატონო გიორგი, ძალიან გქო დაასრულებინეთ კითხვა და შემდეგ პარლამენტში სასაცილო, ეხა მალე მოგიყვებით მაგრამ ის ბაკანონებს და პარლამენტი ყავდათ იმას და კითხვა დასვით თუ შეიძლება. ხო ბატონო, აი გარემო დამცველი რო არ ზოგადად მაღაზიებს ლაპარაკო, მე გავაუქმე. ბატონო გიორგი, ძალიან გქო რა საშუალება მიეცით რო ვაცხადებ ტექნიკურ შესვენებას. ვაცხადებ ტექნიკურ შესვენებას. დაწყნარდით. ყველა დაწყნარდით, ძალიან გთხოვ. ბატონო გია. ბატონო გია. ბატონო გიგა. ეს არ არის. ბატონო გიგა. ეს არ არის. თქვენ მართალია პოლიტიკური საკითხი, ეს არის გარემოს დაცვის საკითხი და ჭეშმარიტებისათვის მნიშვნელოვანი არის, ყველა დეტალი იქნას გათვალისწინებული. ამიტომ ის რომ ვისაუბრეთ ისტორიის შესახებ, ბატონო გიგა, კანონზე არ უნდა გადავიკითხო. დავიგე, მე ხო შეფასება არ გამიგეთებია. ისტორიის შეფასება წარსულში ვი როგორი იყო? თუ კიდე ცალკე ხდომა მოაწყეთ. გეკინებით, მოუსმენთ, მოთმინებით.